Aha, kargi. Da iqo. Dghes gadmoveti galidan. Ai imervan mania ver mogiqvanet, mara zazhi galda da sigareti gadmoge. Ai. Madloba. Sa, moparuli ara, naqidi maqs. Temuri, ekhla, ramida ise gitkha, es video zalyan popular internet sirtseshi da ai modi makhla ise mogiqevi sinamdvileshi rogori qoes qola. Getqvit akhla rogor moqta. Gzaze movdiodi. Rogor? Getqvit akhla rogor moqta. Gzaze movdiodi. A tavidan tkva rogor moqta. Es gadmovedi galidan. Ai metki bavshu mqavs gaige tsolshvili da metki bavs ragats ragatsebs uqidi metki da mkonda 10 lari da uqide bavs ragatsebi da velosipedis bagaze davide da gzaze tsamovedi da akhlobelkas gauare ra agero invers ra natasara. Ახალგაზრდა გოგოსთან შევედი მაღაზიაში. აი მეთქი ქართული სიგარეტი მინდო და კოხორაში წამიღო. მე პივავთხოვე და პივა არ ამაქვს მითხრა და ის დახტი იყო რაღაც და ბუმაჟნიკი იდო და აი ბუმაჟნიკი სტაცე ხელი ბუმაჟნიკს ჩავიგდე ჯიბეში ველოსიპედის რული მოატრიალე დავაჯექი ველოსიპედს და ეს გოგოც მომიხტა მომიჯდა ველოსიპედზე და და ბაგაჟნიკი დამახია და რაღ ზაჟიკალკები ძირდავარდა 5 წალი. წავედი გზაზე სადღაც 800 მეტრო წავედი და ვიღაც 06-ის მარკის მანქანა ძღოლი მეუბნება ფანჯარა ჩაუწიეს და მეუბნება რომ გააჩერეო. რა მარკის მანქანა იყო? 06-ის მარკის მანქანა იყო. მე არ გავაჩერე. ესე იგი, სად იყავი ინვერმანიასთან იყავი და ინვერმანიასთან მიყავი ოჯახში, იქ დინარესთან ახლოს ცხოვრობს იქ ზუბიჩი და აი მე ვარ დებილი რა, რა მინდა და მაღაზიაში წავსულიყავი ჩემთან ოჯახში, მაგას რა ვიცი აბჯობდი. დიდი მადლობა პატრულს. ესაა ჩემი კომენტარი.